ბათუმის ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტში მასტერკლასები მიმდინარეობს. სამსახიობო ფაკულტეტის სტუდენტები სასცენო მოძრაობებს ეუფლებიან თეორიულ პრაქტიკულ ლექცია სემინარებს საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პედაგოგი, თეატრალური ხელოვნების დოქტორი შოთა გეგიაძე ატარებს. და გამოდი უკან. უკვე მესამე დღეა ბათუმის ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტში ტარდება მასტერკლასები სასცენო მოძრაობაში, რომელსაც უძღვება საქართველოს თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის პედაგოგი ბატონი შოთა გეგიაძე. ეს მასტერკლასები არის მხოლოდ სამსახიობო ფაკულტეტის სტუდენტებისათვის, მათ პროფესიულ ზრდას ძალიან დიდ ხელს შეუწყობს ეს და მოხდება მათი განვითარება. შოთასთან გატარებული დრო იყო ძალიან აი დადებითი ემოციები და რაც მთავარია ჩვენი პროფესიული ზრდისთვის იყო აუცილებელი და ძალიან ბედნიერები ვართ ყველა. ეხლა ვსწავლობთ სასცენო მოძრაობას, რაც აუცილებელია მსახიობისთვის და ფაქტობრივად ამის გარეშე არ შეიძლება. მეორეთა ვარ ფაქტიურად ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტში მოწვევით და ბავშვებთან მუშაობა ეს ძალიან ენთუზიაზმით არიან შეპყრობილი. მუშაობა პლასტიკაზე, მოქნილობაზე, გამბედაობაზე, სისწრაფეზე, ეს ყველა ის თვისებებია, რომელიც სჭირდება აუცილებლად მსახიობს და რომლის, ესე იგი, ძირითადი ამოცანა არის კომპლექსში, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი თავისუფლების მიღება და აქედან გამომდინარე უკვე სცენაზე ამის მოტანა. ასეთი იყო ახალი ამბები 3 საათზე მოვლენათა განვითარებით მთავარ.